Сауш Гургенидзе политикури девнилия. Ис тавис оджахтан эфтет чфтилоет сапфрангетчи, калак Сан-Домевши цхофобс. Гургенидзе ма сакартвело 2007 цэлс датовес. Вардебис революциис шемдег мати оджахи эфт-эфти пирвелия, висац политикури девнили статуси миенича. Сапфрангетис мтавробискан самшулиан оджахс 4-тахиани биня да социалури дахмареба эвго. Гургенидзе чфтилоет сапфрангетс адвилат шеечувнен. Франгептан дамегобвеба царгас ჭირვებიათ, თუმცა სამშობლოს ნოსტალგია უკვე ცხოვრების წესად ექცათ. Რაც არ უნდა კარგ პირობებში ცხოვრობდე სხვა ქვეყანაში, ის ჩემთვის და ზოგადად რატომღაც ესე ვარ ქართველისთვის ნოსტალგია ძალიან ისეთი თემა. Განსაკუთრებით რაც წლები გადის, 5 წელი ცოტა არ არის, ხოდა უფრო მივეცემით ხოლმე ამ განცდებს. Мтели оджахи. Ძალიან ხშირად გვესიზრება ყველას ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო, ჩვენი სახლი. Თევჯოლისა და ფოთის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარემ 2003 წელს მოსამართლის მანდიაზე უარი განაცხადა და პოლიტიკურ პროცესებში აქტიურად ჩაერთო. Зауш Гургенидзе амбопс, რომ მოსამართლისთვის პრინციპულობა და სამართლიანობა ცხოვრების წესი უნდა იყოს. 2002 წელს იხსენებს, როცა ფოთის საქალაქო სასამართლოში თავმჯდომარის თანამდებობა დატოვა. Წარმოიდგინეთ, შევარდნაძის პერიოდი, როცა ყველა და ყველაფერი კორუმპირებულია, პროკურატურა არანაკლებზე, პროკურატურისაგან არანაკლები ზეწოლა, მაგრამ მე ერთმა პიროვნებამ 5 წელი შევძელი, გამეკეთებინა 5 წელს განმავლობაში ორი სასამართლო, ესეთი ნამდვილი დამოუკიდებელი სასამართლო. ადამიანი, რაც არ უნდა წნახის ქვეშ იყოს, თუ შენ გაქვს ღირსება, შენ გაქვს შენი პრინციპები და შეუძლებელია, რომ ვერ აღასრულო სამართალი, არ იყოს სამართლიანი სასამართლო, მაშინ უნდა მიიღოს, ფიქრობ, ანალოგიური გადაწყვეტილება დატო სამსახური და იბრძოლონ იმისათვის, რომ გათავისუფლდეს სასამართლო საშინელი წნეხისაგან, რომელშიც დღეს არის მთლიანად სასამართლო სისტემა. Зауш Гургенидзем 2003 წლის საპარლამენტო არჩევნებში გაიმარჯვა და თევჯოლის დეპუტატი გახდა. დღეს უკვე პოლიტიკური დევნილი იმ დროს იხსენებს, როდესაც მიხეილ სააკაშვილთან ერთად საარჩევნო კამპანიას აწარმოებდა. Миша ხშირად გვსტუმრობდა თევჯოლაში, ჩემს სახლში გადაღებული სურათია. Რაიმედები იყო 2003-ისთვის. Უკვე განწყობა იყო ხალხში, რაღაც შეიძლება, ცვლილებები იქნება ქვეყანაში, რაღაც სასიკეთოდ მობრუნდება. Და წარმოვიდგენდი, თუ 10 წლის შემდეგ მე აქ პოლიტიკურ დევნილის სტატუსით და ჩემი ქვეყანა კიდევ ასეთ უბედურ დღეში. Გასულ კვირას გურგენიძეების ორგანიზებით ქალაქ ლილში ქართული ოცნების მხარდამჭერი აქცია მოეწყო. Ოჯახის ყველა წევრი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს აქტიურად ადევნებს თვალს. ამბობენ, რომ ოქტომბერში დაგეგმილ არჩევნებს ელოდებიან და სამშობლოში დაბრუნებასაც მას შემდეგ გეგმავენ.